მოკლედ აი ეს გავაკეთეთ დღეს. სიმას აღარ ვაჩენთ ერთი თვე, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ უკვე ამ ერთ დღეში უკვე მაგრად გაიზარდა. ზემოთ მარტო ეს დამჭა დასასვარკებელი, დანარჩენი სულ დავასვარკე. ისინიც მივასვარკე. ეხლა აქ მაქვს შეყრილი ეს. აი ეს ეხლა ხელთათ მას ჩავიცვალ თითამით. ერთი წუთიცა. ხოდა აი შევუყარეთ და უნდა დავღუნოთ ეს. ნახე. ოპა. აი ამას უნდა გავუსწორდეს. საკმარისია. დავადოთ ამას ეხლა. წავიღოთ. ანუ ეს უკვე გაკეთებულია. ამას მარტო უნდა კოჭები, სახურავი და გადაიხურება. ქვები და რაღაცები, კედლების ამოშენებები მე. ეხლა ესე დაგვჭა მარტო აქ. აი, აქ. აი. ორ-ორიცას ვაკეთებ რა და გადაემევა. აქაც გავაკეთე. ყველა კუთხეში მაქვს უკვე მოღუნული რა ისინი. აი. აქაც გადაბმები იქნება ძალიან სერიოზული. კაისქელი არმატურა და ორი ცალი იქნება ესე, აი. ან ესე. ორი ცალი. აქ 4 ცალს არ ვაკეთებ, იმიტომ რომ ეხლავე გეტყვი რატო ვაკეთებ 4 ცალს. დააკვირდი. რამ ხელაზე მაქვს ჩასხმული, აქ სულ არმატურებია. ხო და 1 2 3 4 5 ბლოკის გულისთვის 4 ცალს არ გავაკეთებ, თან კაი დიდი არმატურებია, 2 ცალს გავაკეთებ, იმიტომ რომ მე ხო კიდე უნდა ავაშენო, აი როგორც ის არის დიდი, 2 სართულიანი. და მე იქ ზემოთ გავაკეთებ 4 ცალს. მაგ 4 ცალს გავაკეთებ ზემოთ. რაც შეეხება ამას. აქაც. აჰე. როგორ არის? აქაც 2 ცალს ვაკეთებ ამას. აი. აქ გადაიბმევა. აქაც გადაიბმევა. და ენა რამდენი აქაც გადაიმევა და აქაც ნახე რა მაგრად არის გაკეთება. მოკლედ. აი. სულ გადაბმებშია. რო გადაიმევა ესენი. რა თქმა უნდა ის ხამუთებით რა. მერე ჩაისხმევა ერთი ბლოკის სიმაზე, სისქეზე და უკვე მზად იქნება აქედან იქ გაიდოს 5 მეტრიანი ხელი კოჭები ყოველ მეტრაში და ეყოფა. და იქაც გაკეთდება მერე. იქაც ჩაისხმევა და დანარჩენი აქაც სუსარტყელი უნდა დაირტყას ჯერ. არმატურები აღარ მაქვს, მაგრამ აი აქედან აქამდე ჩავაყოლებ, რომ მერე გადავაბა. აი აქ პატარა აქამდე ჩავაყოლებ, რომ მერე გადავაბა. მოკლედ, ეხლა კიდე რა უნდა მეთქვა. მაგრად ვიმუშავე დღესაც და აი ესენი ხამუთები რა, ხამუთებით უნდა გავაკეთო, მოვიტან ხამუთებსაც და არის აქ დიდი ხამუთები, არის პატარა ხამუთები. ეს ძალიან დიდი. აი პატარა ხამუთები ნახე, აღელა. აჰა. აი ამ ხამუთებით ოღონდ განა ესე გავაკეთებ. აი რა ხე როგორ გავაკეთებ. ახლა მიგაჩვენ. აი ამას გავაკეთებ ეს. აი კარგად არის. როგორ ეს სულ გადამული იქნება აქ იმენა
მავთულებს ძალიან მაგრად მოუჭი და ძალიან ბევრს რომ სიმაგრე ქონდეს კუთხეებში. და ამასაც შეეხება ამ ხამუთებს რა. ესე ხო აკეთებენ, როცა 4-ს აკეთებენ. 1 აქ 2 აქ 3 4, მაგრამ ამას რახან როდესაც ვაკეთებ, ესე გავაკეთებ. და ამას ესე გავაკეთებ. ერთს იქ დავაბავ, ერთს აქ დავაბავ და ეს რო ბეტონში ჩაიძირება, აი ამისთვის ძალიან მაგარია. ხვალე დავიწყებ ამის ხამუთების დამაგრებას, ერთი დღე მაგას მოუნდები. მერე უკვე ანუ ეგ ხვალე და ზეგ უკვე ფიცრებში ჩავსვავ, სულ ფიცრებში აქაც იქაც და გავამზადებ, იმიტომ რომ ეხა ყინვა არის. ყინვაში მაინც არ შეიძლება ისა რა ქვია ჩასხმა გადამებზარება და რაღაცა რა ძალიან მოდია. მაგ ხამუთების გაკეთება, ფიცრების გაკეთება და ანურსმები და რაღაცეები რა პატარა საქმე კი არ არის. აქაც უნდა ჩავასხა, აი, სულ აქამდე უნდა ამოვიყვანო და აი დაჟე მე იქიდან აქაც მთელი რო გამოზაფხულდება, აქაც უნდა ჩავასხა სულ. აი ეს უნდა მოვიყვანო და შევკრა ესე და აქაც მე ესე ბლოკით გაკეთდება. აქ იქნება შუაში რაღაცა პალმებიან ამი რაც იქნება. მოკლედ ყველანაირად ვცდილობ რომ ყოველი დღე გამოვიყენო და ყოველი დღე გავაკეთო რა, ისეთი რამე არ გამომშეს თუ ციوас შიგნით მუშაობ და რაღაცა რა, იმიტომ რომ წელს მინდა მოვასწრო მაქსიმალურად ყველაფერი. რომ მე მომავალი წლიდან მართლა ქათმები და ეგეთი რაღაცეები სერიოზულად რომ მყავდეს. და მე 2025 წელში უკვე სერიოზულად უქმდება ფული ალბათ და ფული გაუქმდება და მინდა რომ 2025 წლამდე ყველაფერი მქონდეს ჩემით მოვიყვანო, ყველაფერი პადვალი რაღაც ეგეთი რაღაცეები. რა ვიცი ეს ვიდეო თუ მინდა ავიყვანოთ 8 წუთამდე ჯობია, მეტი არ გვინდა. აი ესეთი რამეა რა, ძალიან სერიოზულად გავაკეთე. ეხლა მე მაინც ძალიან პროფესიონალი რო არ სვარკაში და რამე ეს როგორც დავასვარკე, მაინც რაც გავაკეთებ, იცი, მაინც რო არ ვენდობი რა ჩემ თავს. ზემოთ აიმეებს გავხვრიტავ, ხო დასვარკებული იქნება, მაგრამ გავხვრიტავ ზემოთაც, ტრუბასაც და მავთულებით მაინც დავამაგრებ ყოველ შემთხვევაში რა. რომ ქარმა არ ამიგდოს მაინც, იქაც ეგრე მაქვს და ყველგან ეგრე მაქვს. რო არ ვენდობი მაინც ჩემ დასვარკებულს, ეგრე ვაკეთებ ხოლმე მაინც და ვაფშე მაგრდება მე. და აი აქ რაც შეეხება, აქ თუ ქვევით არ გავაკეთე, შეიძლება ბლოკით გავაკეთო რა, პრობლემა არ იქნება. მოკლედ ეხლა დღეს მაგრად ვიმუშავე, სიმბასაც ეხლა ვაჭამე და თან ბევრს ვაჭმე უკვე რა და აბა წავედი ეხლა მაგრად. ხვალამდე ზეგამდე.